რაც შეეხება ეუთოს მინისტერიალზე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის დასწრებას, პირველ რიგში მან უნდა განმარტოს რა მისი გადაწყვეტილება, ანუ რა მოტივაცია აქვს გადაწყვეტილებას, რომ მაშინ როდესაც უკრაინამ და უკრაინასთან ერთად ბალტიისპირეთის ქვეყნებმა გადაწყვიტეს, რომ მინისტერიალზე არ ჩავიდნენ და ამით გამოხატონ საკუთარი დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთს ეძლევა შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს ამ ფორუმში, საქართველო, ქვეყანა, რომლის 20% დღეს არის რუსეთის ოკუპაციის ქვეშ, რა მოტივაციით იღებს მონაწილეობას ამ ფორუმში. ამაზე პირველ რიგში ჩვენ ველოდებით განმარტებას, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ყველა შემთხვევაში ყველაზე ცოტა რაც უნდა გაეკეთებინა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს არის, რომ დაეწია დონე მონაწილეობის, გულისხმობ იმას, რომ თვითონ უშუალოდ არ უნდა მიეღო მონაწილეობა ამ ფორუმში და ეს იქნებოდა მინიმალური ყოველ შემთხვევაში ნაბიჯი, რომელიც უნდა გადადგმულიყო. თუმცა ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში სოლიდარობის ნიშნად უკრაინასთან და ბალტიისპირეთის ქვეყნებთან ერთად იმ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომლის ტერიტორიაც არის ოკუპაციის ქვეშ რუსეთის, არ უნდა ესწრებოდეს აღნიშნულ ფორუმს. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ რუსეთის როლის გათვალისწინებით ეუთოს შესაძლებლობები, რომ რაიმე შეცვალოს ვითარება, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნების მდგომარეობას რუსეთთან მიმართებაში, არის შეზღუდული. ამიტომ მე არ ვიცი, რა შედეგს ელოდება საგარეო საქმეთა მინისტრი მონაწილეობიდან იმ ფორუმში, სადაც რუსეთს შეუძლია ვეტო დაადოს მნიშვნელოვან ყველა გადაწყვეტილებას. ამაგაზე არ ცალია რა, თან მაგვიანდა. არ ვინახავს. აი, ხა და თქვენთან და უნდა გავიდე უკაცრავად. მე იმედმება ეს ტექსტი არ აქვს თქვენ და უნახავს ბოკახის და ყარი. რა ტექსტი? თქვენ საგინახავთ, გაინტერესებს თუ არა უმინარში რა დაწერეს, ევროპეს რა გადაუცავდეს, საკომას საჯაროვდება ამ დროზე და ამ ფონზე კიდევ მოგიწოდებენ რომ მონაწილეობა მიიღოთ სამუშაო ჯგუფებში. საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო? მე სიმართლე რომ გითხრათ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პროცესს რაც შეეხება, აბსოლუტურად მიუღებელია დახურულ კარს მიღმა რაღაც მომზადება დოკუმენტის და შემდეგ განცხადება, რომ თუ გინდათ ახლა მიიღეთ ეს დღის წესრიგი. მაგრამ მეორე მხრივ რომ გითხრათ, რომ ველოდები, რომ ხელისუფლება, რომელმაც ჩააგდო ევროკავშირის ყველა მნიშვნელოვანი მოთხოვნის შესრულება, ამ ჯერზე რაიმე საინტერესო შეთავაზებს საზოგადოებას, ეს მოლოდინი ცხადია, მე არ მაქვს და სწორედ ამიტომ არის ჩვენი პოზიცია ნათელი. ლელომ განსხვავებით ქართული ოცნებისგან პირველივე დღიდან იცოდა, რა ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო ევროკავშირის მოთხოვნების შესასრულებლად. ამ დღის წესრიგის ამსახავი კანონპროექტები გვაქვს დაინიცირებული. მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას და მართულ პოლიტიკურ ძალას დაიწყოს ამ ინიციატივების განხილვა და რაღაცა მოჩვენებითი პროცესის შექმნა, რომელიც ისევ დასრულდება იმით, რომ მოთხოვნები იქნება შეუსრულებელი ევროკავშირის ჩვენთვის ნაკლებად საინტერესოა. ამაზე კი გიპასუხეთ. წყლის, ნაყვას, რუსული ხელისუფლების წარმომადგენლებთან, რომლებმაც შეუსრულებელი დატოვეს ევროკავშირის ყველა მნიშვნელოვანი მოთხოვნა და დღესაც აპირებენ, რომ გააგრძელონ სიმულაციური პროცესების გაგრძელება, წყლის, ნაყვის, ასე ვთქვათ, დრო ჩვენ არ გვაქვს. ამაზე გითხარით, რომ არ, ამაზე თქვენს კოლეგებს უკვე უპასუხე არ მინახავს ეს განცხადება, რაც არ მინახავს. არა, ასე არ ვაკეთებ მე კომენტარს, ალბათ უკვე დიდი ხანია მიცნობთ, რომ რაც არ ვიცი, ამაზე კომენტარს არ ვაკეთებ. შემდეგ აუცილებლად დავაკეთებ, აუცილებლად. ისმენთ. პოლიტიკოსთა ამბიციები და მიგრაციის კატეგორიაში მაგ მიგაიმართა აკაკატობა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ამბიციებიდან. თქვენი აზრით, თავისთავად
ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა და უნდა გავიდე უკაცრავად მართლა მაგვიანდება. ა პირველ რიგში მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ პირველად ხდება, რომ საქართველოს წარმომადგენელი ხვდება სიაში იმ ადამიანების, რომლებიც ხელს უშლიან ევროკავშირის სტრატეგიული ამოცანების განხორციელებას და უპირისპირდებიან ევროკავშირის პოლიტიკას. ა ამითი მე ვფიქრობ, რომ უკვე არის ნათქვამი ყველაფერი, მათ შორის ის, თუ ვის გულისხმობს ევროკავშირი, როდესაც საუბრობს დეოლიგარქიზაციაზე ჩვენს ქვეყანაში. სწორედ რუსი ოლიგარქი, რომელსაც მიტაცებული აქვს დღეს სახელმწიფო ჩვენს ქვეყანაში და ცდილობს, რომ საკუთარი გავლენა გამოიყენოს რუსეთის სასარგებლოდ და ევროკავშირის და ქართველი ხალხის სტრატეგიული ინტერესების წინააღმდეგ, სწორედ მასზე არის საუბარი, როდესაც დეოლიგარქიზაციას ვთხოვს ჩვენ ევროკავშირი. და ნომინაციაში რომ მოხვდა, ამ ნომინაციაში ივანიშვილი, ეს სწორედ ამას ადასტურებს.